მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტარო სარხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ მთელი კვირის პროგნოზი. მთელი კვირის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. რა შეიძლება მოხდეს თქვენს პირად ცხოვრებაში, კარიერაში, ფინანსური თვალსაზრისით, ჯანმრთელობის კუთხით, აგრეთვე სოციუმთან თქვენი ურთიერთობა. Гавшли, როგორც Ошо Зентарос, ასევე Ленорманс. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს ასეთი გაშლები, პროგნოზები. Просто წინას არ გეცოდინებათ უკვე ინფორმაცია, ეს ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით შეიარაღებული ამ ინფორმაციით და რომ გაითვალისწინებთ მოსაოდნელ უსიამოვნებას. მოსაოდნელ დავუშვათ პოზიტივს, ნეგატივს და ასე შემდეგ. თქვენ იქნებით გზად, როგორ დაუხვდეთ ამა თუ იმ მოვლენას, ამა თუ იმ სიტუაციაში როგორ მოიქცეთ. ექსპრეს პასუხი. როგორი იქნება ენერგეტიკული თვალსაზრისით მთელი კვირა? თქვენთან მიმართებაში როგორი იქნება თქვენთვის აი ეს მთელი კვირა? ზოგადად შვენიერი, თქვენ შვენიერად კარგად გაერთობით, შვენიერად კარგად გაართმევთ თავს ყველანაირ პრობლემას. შეიძლება ითქვას, რაც არ უნდა პრობლემა შეგხვდეთ მთელი კვირის განმავლობაში, თქვენ მხოლოდ გაიღიმებთ და ძალიან ისე მსუბუქად მიიღებთ ყველაფერს, რაც არ უნდა გაიგოთ, რაც არ უნდა შეგთქვათ. აი ესეთი იქნება მთელი კვირა თქვენთვის. Ну, ღმერთმა მშვიდობა. მშვიდობა ქნას ყველას თავს, მაგრამ გააჩნია ხო ნეგატივსაც და სიტუაციასაც გააჩნია ხო ყველაფერს, რა თქმა უნდა, ვერ გაატარებს ადამიანი ეს ერთი ყურიდან მეორეში. მაგრამ ზოგადად ვამბობ, რომ მთელი კვირა იქნება მეტად პოზიტიური თქვენთვის. თქვენ იქნებით როგორ როლშიცით, რომ აი დატკბებით მოსმენით, დატკბებით ცქერით, აი რა თქმა უნდა მოსეირეს როლში იქნებით. აბა ნახოთ თქვენი პირადი საკითხები. თქვენი პირადი საკითხები მთელი კვირის განმავლობაში, პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები, პირადი თემა, პირადი საკითხები. აბა ნახოთ. ეს ავიღოთ. პირადი, პირადი საკითხები, მთელი კვირის პოზიტიური და ნეგატიური სიტუაციები. რა გელით, რა მოდის თქვენკენ, რა ჩქარობს პირად საკითხებში? ურთიერთობა თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, როგორი ურთიერთობა გელით? აბა ნახოთ. ჩემო კარგო, აბა როგორ მოგატყუოთ მთელი კვირის განმავლობაში ცოტა არ იყოს დაძაბული ურთიერთობა გელით თქვენს პარტნიორთან? რაღაცის გარკვევა, რაღაცის გარკვევის დრო დადგა თქვენს ურთიერთობაში. რაღაცას უნდა დაესვას წერტილი. ეს იქნება გადაფასების ერთი კვირა თქვენს ურთიერთობაში ჩაღრმავების, თქვენი ურთიერთობის გადახედვის, თქვენი ურთიერთობის გადახედვის და თქვენ აღმოაჩენთ, რომ აი ამ ურთიერთობაში რომელიღაცა ან თქვენ ან ის როიტყვენ, აი არის დაზარალებული, ხომ გესმით? დაზარალებული ენერგეტიკული თვალსაზრისით. და ეს გამოირკვევა აი ამ შემდეგ კვირას, აი ახლა კვირა რომ დაიწყება. ნახოთ აბა ლენორმანი რა სიტყვის ამ კვირასთან დაკავშირებით, პირად საკითხებთან დაკავშირებით. აბა ნახოთ როგორი ინფორმაცია იქნება ლენორმანს. ერთი კვირის პასუხი, ერთი კვირის ზოგადად
ზოგადად აბა როგორ გვეტყვის, რას გვეტყვის, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ლენორმანის დასთას. ერთი კვირა. თქვენი პირადი ურთიერთობები, ნეგატიური და პოზიტიური სიტუაციები. ოშო ძენტა, რომ აქ აჩვენა საკმაოდ ნეგატიური ინფორმაცია, გარკვევა თქვენს ურთიერთობაში რაღაც-რაღაც საკითხების, რაღაც-რაღაც საკითხებში გარკვევა. ამდენ ხანს რასაც ითბენდით, ამდენ ხანს რასაც ელოდებოდით თქვენი პარტნიორისაგან და რომ ვეღარა და ვეღარ მიიღეთ, და აი ამ კვირას მოხდება აი ამისი გარკვევა. მოდით ვნახოთ აბა ლენორმანისგან რა პასუხია. ერთი კვირა, ეს ერთი კვირა თქვენს პარტნიორთან, ურთიერთობასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ. აი, ნახეთ. საკმაოდ უსიამოვნება იქნება და ლენორმანმაც დაადასტურა, რომ ეს იქნება ერთი კვირა ურთიერთობებში გარკვევის კვირა. აი, წამსვლელი წავა, დამრჩენი დარჩება. როიტყვენ, აი გასუფთავდება ურთიერთობა, გესმით? ეს კვირა იქნება თქვენს ცხოვრებაში ენერგეტიკული გასუფთავების ერთი კვირა. გასუფთავება მოხდება. თუ თქვენი პარტნიორი გამუდმებით განერვიულებდათ, ну სხვადასხვა სახით, კინკლაობა იქნება, კონფლიქტი თუ რა ვიცი, რაც არის, აი ამისი მოშორება, ამისი დაშოშმინება, ამისი ჩაწყნარება, თუ არის ამისი შესაძლებლობა, თუ არის ამის შესაძლებლობა და თუ თქვენი პარტნიორი ამას შეძლებს, აი ხო გეუბნებთ, ყველანაირი ნეგატივისგან განსუფთავების კვირა იქნება ეს კვირა. თუნდაც თქვენ დაგჭირდეთ ამ პიროვნებისგან თავის დაღწევა. გესმით? ეს კვირა იქნება აი განსუფთავების, თქვენი ცხოვრებიდან ნეგატივის გაშვების. რაც შეეხება პირად საკითხებს. ეხლა შემდეგ ვნახოთ კარიერა. კარიერაში როგორი ინფორმაცია? აბა ვნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აბა ვნახოთ ერთი კვირის პროგნოზი როგორი იქნება, პოზიტიური და ნეგატიური სიტუაციები, კარიერა, ბიზნესი და ფინანსები, საქმიანობა. კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა. ვნახოთ როგორი იქნება ეს ერთი კვირა. კარიერა, ბიზნესი და საქმიანობა, ნელამიდის საქმე. ნელამიდის ამ ეტაპზე, ნელამიდის, შეიძლება ახალი დაწყებული გაქვთ საქმე, ან შეიძლება ძველი დაწყებული გაქვთ, მაგრამ ამ პერიოდში არის შენელებული. აი რო თქვენ ცხოვრების დინებას მიყვებით, ცოტა იქნება რაღაცა პრობლემაც, მაგრამ შემდეგ ყველაფერი ძალიან კარგად, აი რო თქვენ ამუშავდება ისევ. ამუშავდება როგორც თქვენს გულს გაეხარდება. არ შეგაშინოთ პრობლემებმა, არ შეგაშინოთ წინააღმდეგობებმა. ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი. კარიერაში და ბიზნესში. აი ნახეთ, ჩემოკარგო. მეგობრების, ახლობლების დახმარებით, თქვენი ჯგუფის დახმარებით ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. აი შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, აქ ჩანს დიდი ენერგია, დიდი ენერგია, რაც თქვენ დაგეხმარებათ. აი ეს ორი არკანი, ახლობლების, მეგობრების დახმარება, ან შეიძლება სამყაროს დახმარებაც იყოს აქ, რაც ნამდვილად აღემატება მეგობრებსაც და ახლობლებსაც. წარმოიდგინეთ, ეს ნამდვილი ღვთისმადლია. ანუ რისი თქმა მინდა, ეხლა ამ ეტაპზე რაღაცა არის მართლაც შენელებული და შეფერხებები თქვენს ბიზნესში ნამდვილად არის, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი გადაივლის, ყველაფერი კარგად იქნება. აბა ვნახოთ ლენორმანს რა პასუხი აქვს ამასთან დაკავშირებით, რა პროგნოზი.
მე ახლა მოგაწოდეთ ოშო ძენტაროსგან პროგნოზი. ახლა ლენორმანს გითხოთ კარიერასთან, ბიზნესთან და ფინანსებთან დაკავშირების ერთი კვირის პროგნოზი. აბა როგორი ინფორმაცია აქვს თქვენთვის? აბა ნახოთ. შენიერი. აბა ნახოთ. აი ნახეთ, ყველაფერი ძველი. აი პრობლემები, წავა და მის ადგილას იქნება წარმატება. შვენიერი, კარგი წარმატება. ეს ეხებოდა ფინანსებს და კარიერას. შეგიძლიათ დასხრინოთ ეს და ფინანსებთან და კარიერასთან დაკავშირებით შეინახოთ. დასკრინვას იმიტომ გეუნებით, რომ თითოეული არკანი არის ინფორმაციის მატარებელი. და აი ამ ორ კომბინაციას რომ შეინახავთ ხო თქვენთან მიმართებაში და ესე იგი ფინანსებთან დაკავშირებით, ხო? ამოვიდა ეს კომბინაცია ერთად და რომ იმუშაოს აი ამ პროგრამამ, ამ ინფორმაციამ თქვენთან მიმართებაში. ხა, ეს რაც შეეხება ფინანსებს, ეხლა გადავიდეთ ჯანმრთელობაზე, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის საკითხები. ერთი კვირის ჯანმრთელობის საკითხები. აბა ნახოთ ერთი კვირის. ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. ვერ ვიტყვი, რომ ყველაზე გამორჩეულად ყველაზე იმუშაოს აი ამ ინფორმაციამ დერეზონირდეს, მაგრამ არის იქნებიან ვიღაცები, ვინც ახლა მისმენენ და რეზონირდება. უფრო ზუსტი პასუხების მიღება შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს, ინდივიდუალურად გადმოგეცემათ თქვენ იღბლიანი არკანების კომბინაცია ინდივიდუალურად და აგრეთვე თქვენ შეგიძლიათ პირადად პერსონალურად ტაროს გაშლის დროს დასვათ შეკითხები ტაროსთან და მიიღებთ ინფორმაციას. ამ ინფორმაციით თქვენ შეიარაღდებით და გაფრთხილდებით მოსაუდნელი ამა თუ იმ სიტუაციის შემთხვევაში. ხო, ეხლა ჯანმრთელობა. როგორი ჯანმრთელობა გექნებათ? ან ვინც თქვათ ავატარი, ვინც მკურნალობს, რა შედეგს გამოიღებს აი ამ კვირაში? აი რომელი კვირაც იწყება? რა შედეგს გამოიღებს ეს მკურნალობა? როგორი იქნება თქვენი ჯანმრთელობა? ნახოთ. თქვენი ფიქრი ჩანს, თქვენი ნერვიულობა ჩანს, თქვენი ემოციები ჩანს. ნერვიულობთ თქვენს ჯანმრთელობაზე, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება შემოკარგო. აი თქვენი ავადმყოფობა მიდის, თქვენგან გტოვებთ, მაგრამ რჩებათ ისე ფიქრები და დეპრესია, რაც ბუნებრივი ავადმყოფობიდან ავადმყოფობა როცა გადის, საერთოდ ეს ემოციური ფაქტორი რჩება ხოლმე ადამიანში, ეს დეპრესიულობა. გაქვთ რაღაცნაირად მარტოობის შეგრძნება, რაც არის ძალიან მოჩვენებითი, ესეც ნევროზიდან გამომდინარე და ჩანს თქვენი სრული გამოჯანმრთელება. აი ნახეთ, აი თქვენი სრული გამოჯანმრთელება. აბა ნახოთ, ლენორმანი რას ამბობს თქვენ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. აბა ნახოთ. ვნახოთ ერთი კვირის პროგნოზი. აბა ვნახოთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. აბა როგორი პასუხი აქვს ლენორმანს? შვენიერი. ნახეთ რა კარგია. სოციუმთან გაქვთ ურთიერთობა. თქვენი ავანტყოფობის გაშვება ხდება, რაც პრობლემებს გიქმნიდათ და დაბრკოლებებს ცხოვრებაში.
აი ჩვენი გამოჯანმრთელების კარტი შემოკარგო. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს კარტი ერთი წამით. აი ეს სავარაუდოდ თქვენი მკურნალია, ან და ის ადამიანი, ვინც გვერდში გიდგათ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით დასკრინეთ, რომ იმუშაოს აი ამ ორმა არგანმა თქვენს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ინფორმაციულად. აი ეს იყო, ესე იგი, ჯანმრთელობის პროგნოზი ლენორმანისგან და ოშო ზენტაროსგან. და დაგვრჩა ბოლოს შეკითხვა: ხალხთან ურთიერთობა, სოციუმთან ურთიერთობა. როგორ ურთიერთობაში იქნებიან მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში ადამიანები თქვენს მიმართ? როგორ გაგიგებენ? თქვენ როგორ გაუგებთ? ურთიერთგაგება როგორი იქნება თქვენი საზოგადოებასთან? აბა ნახოთ, როგორი იქნება. ნახოთება. როგორი იქნება ურთიერთგაგება საზოგადოებასთან მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში? ну როგორც მოსაუდნელი იყო ერთი კვირა. ერთი კვირის განმავლობაში იქნება ცოტა უსიამოვნებაც, მაგრამ უფრო მეტად პოზიტიური. უფრო მეტად პოზიტიური. შეიძლება შეგხვდეთ ადამიანი, შეიძლება შეგხვდეთ პიროვნება, რომელიც უცბად გაიშიფრება თქვენს წინაშე. უცბად. უცბად მიხვდებით რა უნდა, რისთვის არის თქვენთან და თქვათ რასაც გეუბნებათ, ხო? აი მისი ნათქვამის არა გულწრფელობაში, სიცრუეში უცბად მიხვდებით ამას. და იმ წამსვე გასცემთ პასუხს. ეს იქნება თქვენი, როიტყვიან თქვენი სიბრძნე, სიბრძნის წყალობით, თქვენი გონიერების წყალობით. აბა ვნახოთ ლენორმანი რა პასუხს იძლევა ერთი კვირის განმავლობაში, ერთი კვირის პროგნოზს. თქვენი ურთიერთობა სოციუმთან, ხალხთან, საზოგადოებასთან და ხალხის ურთიერთობა თქვენთან, ურთიერთგაგებასთან დაკავშირებით. ერთი კვირა. ერთი კვირის პროგნოზი, აბა ვნახოთ. აქაც აი ზუსტად ამოვიდა ადამიანი, რომელიც ცდილობს რაღაც საკითხში მოგატყუოთ. ცოტა არ იყოს გეწყინებათ, მაგრამ ძალიან მალევე მიხვდებით ლენორმანმაც. ზუსტად იგივე ინფორმაცია ამოიღო, ზუსტად იგივე ინფორმაცია მოგვცა. უცბად გაიგებთ, უცბად აუღებთ ალღოს, ამ პიროვნების ნათქვამს, ამ პიროვნების ნამოქმედარს უცბად გაშიფრავთ ეგრევე. და როიტყვიან აი პოზიტიურად გადაამუშავებთ აი ამ, მე ძალიან მომწონს აი ესეთი გამოსვლა აი ამ ნეგატივიდან, გესმით? იმიტომ რომ ზოგჯერ ხდება ხოლმე ადამიანს, რომ შეხვდება აი ესეთი პიროვნება, რომელიც ატყუებს და უშოთ, რომელიც აი ძალიან ნეგატიურად გამოშდებიან ხოლმე, ხო, ცხოვრებაში. მაგრამ თქვენ ისე ტექნიკურად, ისე დიპლომატიურად ახდენთ აი ამის განეიტრალებას, ისე ჭკვიანურად და ისე სწრაფად გატარებას, იცით? რომ აი ნეტა ყველა ესე იყოს, ნეტა ყველა ასე აკეთებდეს. ეს ერთი კვირა იქნება ასეთი. და კვირის ბოლოს აი ნახეთ, როგორც ოშო ზენტაროში, ისე ლენორმანშიც გამოვიდა ესეთი კვირის ბოლო. კმაყოფილი. თქვენ ხართ კმაყოფილი მთელი კვირით. ხო, აი მინდა დასკრინოთ ეს არკანები, ეს არა მარტო ამ კვირაში, ზოგადად დაგეხმარებათ თქვენ სოციუმთან ურთიერთობაში, გასაღების მორგებაში, ამა თუ იმ პიროვნებასთან, გესმით? არ არის ადვილი ადამიანებთან ურთიერთობა, მინდა გითხრათ. არ არის ადვილი. რამდენი ადამიანიც არის, იმდენი სამყაროა, იმდენი ინდივიდუალური სამყაროა, გესმით?
სანამ მას გაუგებთ, სანამ იმას გაიგებთ, რას ფიქრობს, აი რო ფიქრობს, იქ რას ამბობს, იმიტომ რომ ზოგი შეიძლება სხვას ამბობდეს და სხვას ფიქრობდეს, ხომ გესმით? აი ძალიან ძნელი ადამიანებთან ურთიერთობა. უნდა ქონდეთ დიდი გამოცდილება, დიდი დიპლომატიის უნარი, დიდი მოთმინება, რომ არ გამოხვიდეთ მდგომარეობიდან, არ გამოხვიდეთ წყობიდან. დიდი მოთმინებით უნდა მოусმინოთ ადამიანებს. გესმით, დიდი მონდომებით, დიდი მოთმინებით უნდა შეგვეძლოს, უნდა შეგვეძლოს ადამიანების მოსმენა. ზოგი ისეთია, ზოგი ასეთია. აი ესეთი იყო კვირის პროგნოზი და მოგაწოდეთ მე თქვენ კვირის პროგნოზი როგორც ოშო ძენ ტაროსაგან, ასევე ლენორმანისაგან. ინფორმაციები როგორც დაინახეთ, მართლა თითქმის ემთხვეოდა ერთმანეთს და მეც გაუცებული ვარ როგორ მოხდა ეს. Ну, ეს ალბათ ტარო მიცის ჩვენზე უკეთესად, როგორ ხდება ეს. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი პროგნოზი, პროგნოზ ინფორმაციები, როგორც ერთი დღის, როგორც ერთი კვირის, ერთი თვის და ასე შემდეგ. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, ვერ გეტყვით, რომ ყველაზე რეზონირდა ახლა ეს ინფორმაცია. Ну, იქნებოდნენ ალბათ ვიღაცები, ვისაც რეზონირდებოდა. მაგრამ უფრო ზუსტად რომ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას ონლაინში, WhatsApp-ში ან Viber-ში, მომწერეთ, დამიმესიჯეთ. ონლაინში ვიდეოს არით, განახორციელებთ აი ესეთ ტაროს გაშლას, თქვენს თვალწინ ამოვიღებ არკანებს, თქვენი შეკითხვების საფუძველზე. მიიღებთ ინფორმაციას, შეიარაღდებით და გაფრთხილდებით. აი ასეთნაირად დასრულდა ჩვენი დღევანდელი ეს ვიდეო ჩართვა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ დალაიქება, მოწონება, ეს იქნება მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან მიღებული ინფორმაციის სანაცვლოდ. ეს აუცილებელია თქვენთვისაც, ტაროსთვისაც, ჩემთვისაც და ტაროს არხისთვისაც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.